გაგრძელდება Art FM-ი, გიორგი კერესელიძე ისტემ პრომოუშენს ხელმძღვანელი, რომელიც ჯაზ ენდ ვაინთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას მოგვაწვის. მე არაერთხელ ვაღიარე პირდაპირ ეთერში და აღვნიშნე, რომ ნინა სიმონის შემოქმედება როგორ შეიძლება ადამიანს არ უყვარდეს და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ 3 ოქტომბერს ვიყო იქ, სადაც ყველაზე მნიშვნელოვანი მოხდება, ანუ წინანდლის მამულში და გიორგი უფრო დეტალურად გაგვესაუბრება ამ ყველაფრის შესახებ. მოგვიყევით, როგორი იყო სამზადისი და პრინციპში გრძელდება კიდეც სამზადისი, რისი მოსმენის საშუალება მოგოცემა და მხოლოდ უცხოელი არტისტი აღნიშნე და ძალიან ბევრი საინტერესო და მართლაც ისეთ გენიალური მუსიკოსი მიიღებს ფესტივალში მონაწილეობას, ამიტომ ქართველებით დავიწყოთ და შემდეგ ლიზას შესახებ დეტალური ინფორმაცია მოგვაწერთ. Ну, фестивалі Jazz and Wine უკვე მეოთხე ჯერ იმართება საქართველოში. უკვე მეორე ჯერ მასპინძლობს ამ ფესტივალს წინანდლის მამულები და კერძოდ ის ამფითეატრი ცნობილი, სადაც უკვე ძალიან ბევრი საოცარი კონცერტი გამართა. სულ ახლა ხანს დამთავრდა კლასიკური მუსიკის ფესტივალიც და სწორედ ეს არის ლოკაცია, რომელიც ამოირჩია Jazz and Wine-მა. შარშან ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამ ფესტივალმა, ძალიან დიდი დასწრება იყო, მაგრამ წელს იქიდან გამომდინარე, რომ აი რაღაცნაირად ამ პანდემიას უნდა მოვერგოთ. ყველა მსურველს რა თქმა უნდა ვერ დავაკმაყოფილებთ და გარკვეული შეზღუდვებით ჩატარდება ხალხის რაოდენობა მომხედველობაში, თორემ მუსიკალურ ნაწილში პირიქით ძალიან ბევრი საინტერესო შემსრულებელი ყავს. ჩვენ აქცენტი ყოველთვის ჰქონდა ქართულ შემსრულებელზე, წელს განსაკუთრებით გახსოვთ ალბათ ბლექსი ჯაზ ფესტივალი მხოლოდ ქართველი არტისტებით გავაკეთეთ. წელს ეს ზედგვარი სოლიდარობის გამოხატვაც იყო, იმიტომ რომ ყველა ქვეყანა რაღაც ცდილობსო თავის არტის ამოუდგეს გვერდში, მათ საშუალება არ ეძლევათ, რომ გააკეთონ კონცერტები. იქიდან გამომდინარე, რომ დაკეტილია საკონცერტო დარბაზები, კლუბები, სხვადასხვა ივენთის ადგილები, სადაც ისინი მართავდნენ ხოლმე წარმოდგენებს და ახალ ესე დასვეს სახში ეს ხალხი რაღაცნაირად ვეცადეთ, როგორც კი საშუალება ჰქონდა ამისა, რომ გამოიჩნდა პრინციპში არტისტისთვის მაყურებელთან კონტაქტზე არ ყოფნა ძალიან ისე ტკივნეული განცდაა და დარტყმა. იმას თავი გავანებოთ მარტო ფინანსურ მხარეს და ამიტომ რაღაცნაირად ერთმანეთს ამოუდგეთ და ქართველი მუსიკოსებით ნამდვილად ასე იყო შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი. მონაწილეობას იღებდნენ სტეფანე, ნინო ქათამაძე, სპეციალური პროგრამი წარსდგნენ. სულ ყოველას ჰქონდა სპეციალური პროგრამა ბლექსი ჯაზ ფესტივალისთვის. აქაც ძალიან ბევრი ქართველი მუსიკოსი ყავს წარმოდგენილი. ძირითადი დღე გახლავთ 3 ოქტომბერი, როცა ჩატარდება ეს ფესტივალი. ფესტივალი დაიწყება 2 საათზე. ტრადიციულად ეს იქნება ღვინის დაგემოვნება. წარმოდგენილია დაახლოებით 20-მდე კომპანია. მე ხას გაუსვავ, ყოველთვის უსვავ ხას იმ ფაქტს, რომ აქ წარმოადგენილი არის წვრილი და საშუალო მეწარმეები, იმიტომ რომ დიდ კომპანიებს თვითონაც აქვს საშუალება და უშოთ მარკეტინგული ბიუჯეტები აქვს და არ უჭირთ პრომოტირება და ჩვენ ხელს უწყობთ უფრო აი უნიკალური ღვინოების მწარმოებელ პატარა მეწარმეებს. ამით რაღაცას შეწყობა. ძალიან ბევრი უცხოელი ყავდა შარშან და ძალიან ბევრი კონტაქტები დამყარდა და ვიმედოვნებთ, რომ ეს მომავალშიც გაგრძელდება. ცოტა პანდემია გვიშლის ხელს, თორემ წელსაც იგივე მოთხოვნა არის ამ ფესტივალზე დასწრების, მაგრამ ნუ რა ვქნათ, ყველაფერს უნდა მოვერგოთ, როგორც მოვერგეთ ბათუმში. და 2 საათზე, როგორც დავიწყებთ ღვინის დეგუსტაციას, პარალელურად ამისა დაიწყება მუსიკალური ნაწილიც. ეს ყველაფერი მუსიკის თანხლებით ხდება. მოგეხსენებათ, მუსიკა ძალიან უხდება ღვინოს და როცა ეგეთი სიტუაცია და ატმოსფერო, ეს
განსაკუთრებით კიდე უფრო უხდება ერთმანეთს ეს ყველაფერი. ეს რომ სივრცეზეა საუბარი კონკრეტულად, ეს იქნება ღია სივრცეში, ანუ გარე სივრცეზე? ეს არის ამფითეატრი და მისი მიმდებარე ტერიტორია. ვიყენებთ გარე სივრცესაც, ანუ იმ პარკის ნაწილს, სადაც მუზეუმი მდებარეობს და რა თქმა უნდა ამფითეატრსაც. იმიტომ რომ ესეთი გაშლილი სივრცეა და ეხა მითუმეტეს ძალიან დიდი მოთხოვნა იმაზე, რომ მაქსიმალად გავიშალოთ და ღია სივრცეში ჩატარდეს ყველაფერი, თუმცა აკრძალვები აქაც არსებობს რაღაც კონკრეტული. იყო და დაიწყებს მუსიკალურ ნაწილს ახალგაზრდა შემსრულებელი, მომღერალი და იგი მუსიკასაც წერს ძალიან აქტიურად და იმ ახალგაზრდა წლების მიუხედავად უკვე საკმაოდ ცნობილია საქართველოში და მისი ნიჭიდან გამომდინარე ვიმედოვნებთ, რომ ძალიან მალე იგი ცნობილი გახდება არა მარტო საქართველოში, მის ფარგლებ გარეთაც და სხვადასხვა ფესტივალებსაც მოივლის. ეს გახლავთ რუსა მანველი, რომელიც გახსნის ამ ფესტივალს. შემდეგ იქნება დავით მაზანაშვილი თავის ტრიოსთან ერთად, სადაც იგი შეგვისრულებს დაუვიწყარ სტანდარტებს, ასე ვთქვათ, რისი დიდი უბადლო სტატიც თვითონ ძანდება. და საღამო ნაწილში უკვე გვეყოლება ბექა გოჩიაშვილი ტრიოში და ლეგენდარული ლიზა სიმონე, დასაწყისში აღნიშნე, უმოთ ნინა ახსენე სიმონე დედამისი. რა ვიცი, მე ყოველთვის უსმენდი ნინა სიმონეს შემოქმედებას და ძალიან მომწონდა ბავშვობიდან. მაგრამ შემდეგ რომ ლიზა შემოქმედებას გავეცანი კარგად, სიმართლე გითხრა, მსგავსება ბუნებრივიც იყო რომ იქნებოდა, რატომაც არა. ხო, გენეტიკა მას თავისას შვება. ბუნებრივია და აღმოჩნდები ისეთ კონცერტზე, რომელიც მე ძალიან ძალიან დიდ სიამოვნებას მომანიჭებს. 2 საათიდან დაწყებული. გვიან ღამემდე. აი ასე ვიტყოდი. და თქვენ შეურჩიეთ მას კონკრეტული, ვთქვათ, კომპოზიციები, რომელიც უნდა შესრულდეს თუ ვიზა ლაპარაკობთ ლიზაზე? არა, რა თქმა უნდა, მას თავის პროგრამა აქვს. იგი ჯაზის და სოულის სტილში მოღვაწეობს, ასე სპეციფიკური სტილი აქვს. პრინციპში დედამისიც სპეციფიურ მუსიკას უკრავდა და მღეროდა, ასე რომ დაახლოებით ერთ სტილში არიან, უფრო თანამედროვე რიტმებში ჩასმული, რა თქმა უნდა. ვიზუალურ ნაწილშიც იგი არაჩვეულებრივ ქალბატონებს ძანდება, რაღაც პერიოდი მოდელიც კი გახლავთ. მას საინტერესო. როგორ მოხდა მისი შერჩევა? აი ძალიან მაინდა. მე ვიცი ხოლმე როგორ არჩევ თქვენ არტისტებს, მაგრამ აი ამ შემთხვევაში, აი პანდემიის დროს, თქვა, რამდენი ხანი მიმდინარეობდა მოლაპარაკება? ძალიან ადრე იცოდით უკვე, რომ ჯაზენდოაინი სტუმარი უნდა ყოფილიყო ლიზა თუ რაღაც რაღაცები ზედაგზე შეიძლება. ისეთ როგორ არის პრობლემა იმაში გახლავთ, რომ ამერიკის კონტინენტი ძალიან დაზარალდა ხა ამ პანდემიიდან, ან ყველა დაზარალდა რა თქმა უნდა, მაგრამ იმ განსაკუთრებით რთული ვითარება იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი შემთხვევაა და პრაქტიკულად არანაირი მოძრაობა არ ხდება და ყველა არტისტმა გადადო აბსოლუტურად ყველაფერი 2020-21-ისთვის, 2021 წლის ბოლომდეც კი გადადებული აქვთ არტისტებს კონცერტები. ასე რომ ცოტა რთულია დღესდღეობით, რომ მითუმეტეს ფრენების დასმაც ახლა ესე მარტივად აღარ ხდება და ამოცანა მქონდა, რომ ევროპიდან ევროპაში გვეპოვა ის არტისტები, რომლებიც ჩამოყვანა შესაძლებელი. ანუ რეალურად ხელშეკრულებაზე ვერ თქვი თუ არის? რა თქმა უნდა, მითუმეტეს ესეთი სახელი და ესეთი ქალბატონის შვილი, რომელიც თვითონაც დიდი ვარსკვლავი გახლავთ, ალბათ ჩვენმა მისმა თაყვანისმცემლებმა იციან, რომ ლიზა ნახევარი წელი ფაქტურად ატარებს, ცხოვრობს პარიზში და იგი საფრანგეთის მოქალაქეც გახლავთ, ამერიკის მოქალაქეობასთან ერთად. და უფრო მარტივი იყო ამ შემთხვევაში, რომ ეს პერიოდი იგი გახლავთ ევროპაში, ამერიკაში არ ყოფილა და უფრო მარტივი იყო მისი ჩამოყვანა ამ შემთხვევაში. თავიდან ეს ბიზნესი რომ დაიწყო 6 თვით და ეხა 1 წლით ადრე ვინ აფორმებდა ხო კონტრაქტებს, რაღაცა ცოტა უფრო მოკლე დროში ხდებოდა ეს ყველაფერი და აი ახლა რომ აიწყო უკვე ეს კონტრაქტების გაფორმებაც და ყველაფერი ჩვეულ რიტმში ჩადგა, ნუ რამდენი წელია უცებ აი ეს პანდემია საიდან მოვიდა, ყველაფერი დაგეგმილი და აბსოლუტურად ყველაფერი ასე თუ ისე 80 რა ვიცი 18% თუ შეიძლება ასე
ითქვას ღონისძიებების გადაიდო ან გადაინაცვლა სხვა ფორმატში. მათ შორის ჩვენი ღონისძიებების თბილისის ჯაზ ფესტივალი გადაიდო. გახსოვთ ალბათ ლენი კრავიცის კონცერტი უნდა ყოფილიყო 31 მაისს, რომელიც ასევე გადაიდო გაურკვეველი ვადით ესეც. საკამოტოს კონცერტი უნდა ქონოდა 4 ივლისს, ძალიან განსაკუთრებული და განსხვავებული პროექტი ოპერის თეატრი ესეც უნდა დაგვედო. ერთ-ერთი როგორც კი საშუალება მოგვეცა ბათუმის ფესტივალი, ბლექსი ჯაზ ფესტივალი ჩავატარეთ, თემაზე მოგახსენეთ უკვე და ახლა საშუალება გვაქვს რომ ჯაზ ენდ ვაინიც ჩავატაროთ თუ თბილისის ფესტივალი, რომელიც ნოემბრისკენ გადავდეთ, მოგცემს სიტუაცია საშუალებას ესე ჩავატაროთ. ვეცდებით რომ თბილისის ფესტივალიც ჩავატაროთ აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელი უკვე მოწყურებულია და უკვე რაღაც ესეთი შიმშილია კარგი გაგებით. კი, ყოველთვის ასეა რომ ივენტების, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველაფერი გადაიდო წელს და მithumetes ესეთი კალიბრის ვარსკვლავების ხილვა საქართველოში, საქართველოში კი არა, სხვა ქვეყნებში ძალიან იშვიათობაა და ძალიან დიდი ფუფუნება უკვე ამ სიტუაციაში. გეთანხმებით, რა შეიძლება ლიზას მინდა ვიკითხო, რაიმე განსაკუთრებული მოთხოვნა ხომ არ აქვს ისეთი, რაც ვთქვათ, აქამდე არ ყოფილა. არაფერი განსაკუთრებული, ერთადერთი. ვთხოვეს, თურმე აქვს ხალიჩაზე ალერგია და იქნებ ნომერში არ ყოფილიყო ხალიჩა და ნუ ჩვენ მას შეუსრულეთ ეს თხოვნა და მხოლოდ ეს საკვებთან დაკავშირებით, თქვა ტექნიკასთან დაკავშირებით რაიდერში. არა, არ ერთადერთი ცოტა ვეგეტარიანულისგან იხრება, არ წამს ხორცს, მაგრამ მაინც არაფერი ესეთი განსაკუთრებული ეს. როგორი სიამოვნება ელოდებოდა საქართველოს. ეს სიახლე არ არის ჩვენთვის ძალიან უცნაური სურვილების ხალხის სკოლა. ხალხი ბევრი ვეგეტარიანელი მინახავს, ანუ გამონაკლისის შემთხვევები ცხოვრებაში ერთხელ რო აი რაღაცა განსაკუთრებულ დიეტაზე რო ხარ და ერთხელ დავარღვევაი რო ამბობენ, მაინც დაუგემოვნებიათ ქართული სამზარეულო. არ ვიცი, ანუ ჩვენ ძირითადად ფანატიკოსი ვეგეტარიანელები ხდება ხოლმე. არ იკარებენ არაფერს. კარგი, რა არ გვითხავს? ჩვენ ქონია შემთხვევა, როცა აღარ ვიტყვი ახალ წარმომავლობას იმ ხალხის, ზუსტად ორის ხორცს არ უნდა მიირთმევდნენ და იმდენი მიირთვეს, რომ ცოტა გრუტუნიც კი დაიწყეს. ზუსტად ის გავხდარა. კი. და წვადი ხაც თან კახეთის გარემოში მაინც ოხერია და შეცდები. მეგონი ხალხი მიწყვეს. მე მეგონი მოინანია საროში. ხო და ამიტომ თქვი რომ ყოფილა რომ საქართველოს ესეთი არ მინდოდა ხა მაცთური მეთქვა, მაგრამ ჩვენი სამზარეულო მაინც გამორჩეულია, თუმცა მე არ მიყვარს, როდესაც არტისტები ჩვენს კულტურაზე მიყვარს, როდესაც ამახვილებენ ყურადღებას და არა ჩვენ სამზარეულოზე, თუმცა კულტურის შემაგენელი ნაწილიც არის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ყველა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ეს კულინარიული ეფექტი, იმიტომ რომ შემადგენელი ნაწილია რა თქმა უნდა და კულინარია უფრო დიდ ეფექტს ახდენს ქვის შემთხვევაში, განსაკუთრებით ახალგაზრდა არტისტებზე, რომელსაც ისტორია მაინც ნაკლებად ხიბლავს ხოლმე და ეს ნაწილი ბევრად უფრო კარგად მუშაობს მათზე და უფრო ესეთი საბეშტილებებით მიდიან ხოლმე. მე ამ კუთხით მაინც ახსენდებოდ საქართველოს. და როდესაც ინტერვიუებს ხედავ ხოლმე მსოფლიო ვარსკვლავების საერთაშორისო ტელეეთერების მეშვეობით თუ ფილმები, რომელშიც საქართველოც არაერთხელ მოხვედრილა შავი ზღვის ჯაზ ფესტივალის გამო, ცნობილ ვარსკვლავებს გულისხმობ, ძალიან ხშირად აღნიშნავენ ხოლმე იქ, რომ აი პირველი დაგვამახსოვრდა სტუმართ მოყვარეობა და შემდეგ უკვე იწყებენ საუბარს თქვა საქართველოს შესახებ და ძალიან მნიშვნელოვანია ის პრომოუშენ დამსახურება, ეს ყველაფერი ამისთვის მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მოკლედ იმდენი პროექტი დაგროვდა უკვე. შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი, თბილისის ჯაზ ფესტივალი, ჯაზ ენდ ვაინი, ცალკე ღონისძიებები, რომელ იმაში გადის რუსთავში გამართული ძალიან დიდი ღონისძიება. მაგასაც ცალკე რაიმე სახელს მოუფიქრებთ თქვენ? სახალხო ღონისძიებები ან რაიმე ესეთი თავისებური სახელი დაერქვება, დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერს. და აი ახლა ჯაზ ენდ ვაინზე რომ საუბრობთ, რომელიც 3 ოქტომბერს გამართება და როგორც კი ჩვენ ინფორმაცია დავდეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე, ამასთან დაკავშირებით, ისე იგი ასოციაცია ვარხოლმე კულტურასთან ყოველთვის მე და სწორიც არის, დამიწყეს ინბოქსში წერა ხალხმა, ანუ SMS-ების გამოგზავნა, რომ რა ხდება და როგორ ხდება და რეალურად როგორ ხდება დასწრება. ვიცი რომ ძალიან შეზღუდულია რაოდენობა. დიახ, ნუ პირველ რიგში, როგორც ტინანდის ფესტივალზე მოხდა და დაპაკეტება იმ ორი სასტუმროსი, რომელიც იმ ტერიტორიაზეა განთავსებული, ეს გახლავთ Radisson Collection და Park Hotel-ი.
აი ყველანაირი ფასის საშუალება გაქვს უკვე. გასაგები, ანუ თუ სხვა შემთხვევაში ბილეთების ყიდვა არ შეუძლია. ნახოთ რამდენი რაოდენობა იქნება, იმიტომ რომ ამ შეზღუდვების აი რაღაც რაოდენობის იქით ვეღარ მივდივართ, იმიტომ რომ ეს რეგულაციები უნდა შევარო. სწორედ ეს მაინტერესებდა, რაც შეეხება ლიზას. ლიზას აქვს ძალიან საინტერესო ბიოგრაფია. ლიზა სიმონეზე მოგ საუბარი, დეტალურად რომ მოგვიყვეთ. ნუ მოდელი რო იყო ეს თქვენ კარგად იცით და მომღერალი რომ არის, თუმცა სიმღერაც გვიან დაიწყო 80. დიახ, იმის მიუხედავად რომ ლეგენდარული კალბატონის შვილია, ხო და ესეთი მონაცემები ჰქონდა, როგორც ვოკალური, ისე ფიზიკური. მას არ უფიქრია, რომ ყოფილიყო მომღერალი და საერთოდ სხვა მიმართულებით დაიწყო მოღვაწეობა. რაღაც 80-იანი წლების ბოლოდან იგი საზღვაო საავიაციო სამსახურშიც კი იყო ლოჯისტიკის განყოფილებაში და ერაყის ომის გმირიც კი გახლავთ, მას სპეციალური მედალი აქვს მიღებული, ომში მონაწილეობდა, ნუ რა თქმა უნდა, შტაბის თანამშრომელი იყო და ესე პირდაპირ იარაღით არ დარბოდა ხსავლეებზე, ოპერაციებზე, მაგრამ სწორედ აი აქ ყოფნის დროს, ამ ნაწილში ყოფნის დროს, მისი ნაწილი რაღაცა პერიოდით გერმანიაში იმყოფებოდა. ალბათ იცით, რომ გერმანიაშიც არის ნატოს რამდენიმე სამხედრო ბაზა და იქ ერთ-ერთ ქალაქში ღამის კლუბში იგი თავის მეგობრებთან ერთად караოკე ბარში მღეროდა, სადაც აბსოლუტურად შემთხვევით ამ სიმღერას შეესრო კალბატონი, რომელიც დედამისთან მეგობრობდა და როგორც ჩვენთანაც არის ის ნაყოფი. დიახ, 2006-ში ზუსტად ეხა მოდის ვიხდი, რომ არ მახსოვს სახელი და გვარი, იყო ეგეთი ჯგუფი Ladies of Three Ladies of Blues, რომელიც 2006-ში თბილისის ჯაზ ფესტივალზეც გამოდიოდა, ერთ-ერთი სოლისტია ამ ჯგუფისა, რომელიც თურმე ნინა სიმონესთან ერთადაც რაღაც მოღვაწეობდა რაღაცა პერიოდი და მას კარგად იცნობდა. შეხვდა შემთხვევით ამ ბარში და გაოცებული დარჩა მისი ვოკალური მონაცემებით, რა თქმა უნდა, ნინა სიმონეშვილის მონაცემები ექნებოდა ალბათ და კარგი. და აღშფოთებული იყო იმ ფაქტით, რომ არ ფიქრობდა ამ კარიერის გაგრძელებას და რაღაცა სამხედრო კარიერაზე უფრო ფიქრობდა. და ამ ორი დღის განმავლობაში, რაც მასთან ჰქონდა ურთიერთობა, თურმე იმდენი ელაპარაკა, რომ გადააწყვეტინა ამ ბიზნესშიც ეცადა თავის თავი და სწორედ აქედან დაიწყო მისი მუსიკალური კარიერაც. თავდაპირველად მისთვის სპეციალურად შეიქმნა მუსიკში როლი, და ეს გახლავთ ვებერის ოპერა სუპერსტარი, სადაც პირველად შეასრულა მამთავარ როლში ბრძანდებოდა და პირველი გამოსვლა სცენაზე სწორედ აი აქ მოხდა მისი, ეს არის 90-იანი წლების პირველი ნახევარი. და აქედან დაიწყო უკვე მისი მუსიკალური კარიერა, უკვე აქტიური იმ ოპერების გარდა და მიუზიკლების გარდა. მან უკვე შექმნა თავისი ჯგუფი. სწორედ აი ამ ჯგუფთან ერთად ჩამობრძანდება იგი საქართველოსშიც, ჯაზ ენდ ვაინის ფესტივალზეც. და უკვე აქტიურად მოღვაწეობს სხვადასხვა ქვეყნებში და ყველა დიდი ფესტივალის სასურველი სტუმარია. და რა ვიცი, ძალიან გვიხარია, რომ სწორედ აი ესეთი დონის არტისტი, ესეთი სახელის არტისტი გვეყოლება ჩვენს სტუმრად. განსაკუთრებული მოთხოვნა მას არ ქონია, უბრალოდ ძალიან რთული იყო აი ამ პირობებში ყველა დეტალის გათვალისწინება მოგესწრო. ხოდო როგორ ფორმატში ჩარშანი იყო, ამ ფორმატში ვეღარ იქნება თუნდაც აი ვიზუალურად ღონისძიება, ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აკრძალვაა იქ. არ შეიძლება ვთქვათ ძალიან. დიახ, რაც ახლა მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს ყველაფერი შევასრულოთ და იმ ნაწილში, ვაუშვად მუსიკალურ ნაწილში არანაირი პრობლემა არ იქნება. აი რაღაც ცოტა ესე ჰიგიენურ ნაწილში, ასე ვთქვათ, აი საჭმელთან მიმართებაში, იქ რაღაც ხილის დაფები, რომელიც შარშან ძალიან უხვად იყო, ეს ყველაფერი იკრძალა. ხო, საჭმელთან ურთიერთობა, ესე ყველას ყველა აღარ შეუულია და რომ ცოტა რაღაც მაგხრივ ძალიან შეზღუდულები ვართ, მაგრამ სამაგეროდ გვინის გასინჯვა დაგემოვნება შეგვიძლია, რა თქმა უნდა. მეგონი იმ გარემოში ერთჯერადი ჭურჭელი ჭურჭელი არის საჭირო, როდესაც აი ასეთი მუსიკით ტკბები, ესე ფინჯანი
მე ყავა ძალიან მიყვარს, ბუნებრივია, ღვინოსაც ძალიან დიდ პატივს ცემ განსაკუთრებულ პატივსთან, თუ შეიძლება ასე ითქვას და მეტი არც არაფერი არ არის საჭირო. არაჩვეულებრივი გარემო, წინანდლის მამული, შვენიერი მუსიკოსები და მართლაც საოცარი მუსიკოსები, ამას ვიტყოდი. და რაც თავარია, საყვარელი ადამიანები, თუ გაქვს ამის საშუალება, რომ მათთან ერთად გაატარო ეს არაჩვეულებრივი დღე, რომელიც არის ოქტომბრის თვეში, ოჯახთან ერთად მე ვიტყოდი, ძალიან კარგი რამ იქნებოდა, რომ ოჯახებით ხშირად ასახდება ხოლმე. კი, ძალიან ბევრი იყო შარშანას ოჯახებით ჩამოსული ხალხი, პატარა ბავშვებიც ყავდათ, ბევრი. და ბოლოს, ჩვენთვის განკუთვნილი საეთერო დრო ამოიწურა და მე მინდა შვილიშვილზე კითხოთ. იმიტომ რომ გიორგი კერესელიძე უკვე ბაბუა გახდა, ესე იგი დაკავებული ბაბუა და გითხარით რა დაარქვი შვილიშვილს, რამ ხელა უკვე და გაგიჟებთ თუ არა ეს ტრადიციული კითხვა ჩემო. რა თქმა უნდა, კიდევ ერთი გიორგი კერესელიძე ქვას ოჯახში. აჰა, ხედავთ, გიორგი დაარქვა ეს რას მთავარია. 2 ოქტომბერს გახდება 3 თვის. დიდი ბიჭია უკვე. კი, უკვე. აი მუსიკალურ რაიმეს ხომარ ხდება, ასე რომ. ხომარ ამჩნევთ მუსიკისგან მიდრეკილება. სხვა შორის გიორგი კერესელიძის ქალიშვილი, რომელიც კონსერვატორიაში სწავლობს და არაერთხელ მე მგონი მეორე პროფესიაც ეხლა უკვე. ეს მუზ მენეჯმენტი დაამთავრა და ეხლა ვოკალს ამთავრებს უკვე. აი ესეთი მუსიკალური ოჯახი ყავს მას, რაზეც ჩვენ არსოდეს არ გვისაუბრია და არც ჟურნალისტები არ საუბრობენ ხოლმე, მეტყვი სიუჟეტები რო კეთდება, კეთდება ან ჯაზ ფესტივალზე, ან თბილისის ჯაზ ფესტივალზე, ან ჯაზ ენდვაინზე და გიორგი კერესელიძეს პირადი კითხვები მათ არ აქვთ ხოლმე. ამიტომ ეს მოკლედ მოვასწარი და რაღაც რაღაცეები ვიკითხე. დიახ, ესე გამოვიდა, მეც ძალიან გული მწყდება, რომ მე არ დამაძალა არავინო მუსიკაზე სიარული თავის დროზე, რომ ეგება და რაღაცა ჩემთვის მაინც რაღაც მას დამეკრა ხოლმე სადმე და რაღაც დრო გამეტარებინა. ანუ არც ერთ ინსტრუმენტზე არ უკრავ? არა, სამწუხაროდ არ მატარებს. სპორტმა გადაძლია და უფრო იქით მოვაწეული და ასევე ჩემ შვილებს ყველა მიმართულებით მივეცი საშუალება, რომ მუსიკალურად განვითარებულიყვნენ. აერჩიათ თვითონ თავისი პროფესია. ჩემო ქალიშვილმა უკვე ამ მიმართულებით გააგრძელა უკვე აქტიურად სწავლა და ვიმედოვნებ, რომ ესეც მისი პროფესია გახდება მომავალში. ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო ინტერვიუსთვის. ეს იყო გიორგი კერესელიძე, ისენ პრომოუშენის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ერთხელ მახსოვს პირდაპირ ეთერში მე თათო დამფუძნებელს ნუ ამბობა. ერთ-ერთი დამფუძნებელიო ესე თქვიო და ერთ-ერთი დამფუძნებელი და ხემძღვანელი. ჯაზ ენდ ვაინთან დაკავშირებით საუბრობდით. 3 ოქტომბერს დაიმახსოვრეთ, აუცილებლად მოინიშნეთ ეს თარიღი. მადლობა რომ გვისმენთ. ასე იყო შემაჯამებელი ArtFM-ი, გემშვიდობებით მომდევნო სამშაბათამდე.